გამარჯობა, მე ვარ ნუცა გოგია, მეორე კლასის მოსწავლე. მე მქვია ფეფო. ნეტავ ფეფო რომ არ მერქვას, მაშინაც ფეფო ვიქნებოდი? ფეფო, დაიძახებს ვიღაცა და აქით-იქით ვხედები. ფეფო ხომ მე ვარ. გავიხედავ ფეფო ვარ, გამოვიხედავ ფეფო ვარ, გაორბი ვარ, ფეფო ვარ და ფეფო. მეძინება, გონი ფეფო ვარ, მეღვიძება, ისევ ფეფო ვარ. ვაიმე, ფეფო რომ არ მერქვას, ამდენი ამბავი მეწოდინებოდა? ვინ მოგიყვებოდათ კატობებოს კნუტების ამბავს, ჩვენი მერცხლების ამბავს, თოვლის ამბავს, ძაღლმოქას ამბავს. მე ვარ ფეფო, ფეფო. ფეფო სოფელი. ჩვენი სახლი სოფლის ბოლოში დგას. სოფლის თავში რომ ცხოვრობდე, ნეტავ როგორი ვიქნებოდი. მაშინაც ესეთი ეზო და კოხტა სახლი გვექნებოდა? მაშინაც გვეყოლებოდა 1 ძროხა, 3 გოჭი, 1 ინდაური, 8 მერცხალი, კატაგუდა და ძაღლი მოქა? ძროხას ქაბატო გვიქვია. ქაბატოს 2 ნაკლი აქვს. ძალიან დაბალია და ბებერი. მაგრამ სიბერით არ დაიწუნება. ისეთი ნოყიარი რძე აქვს. მაწვრის ხელა თავდაყირა რო დაიჭირო, წვეთი არ გავარდება. ერთ გოჭს ჭრელას ვეძახით, იმიტომ რომ ჭრელია, მეორეს ოთახას, იმიტომ რომ ოთახში გამოვზარდეთ. მესამე გოჭს სახელი არა აქვს, ისე დადის. ჭრელა და ოთახა ჭირვოულები არიან. ოთახა სულ ოთახისკენ იწევს, მაგრამ უკვე დიდია და აღარ უშვებენ. ჭრელას ალბათ თავისი სიჭრელე აწუხებს. მესამე გოჭი კი არხეინად გრძნობს თავს, იმიტომ რომ უბრალოდ გოჭია. ეზოში ერთი შობას გადარჩენილი ინდაური დაგვიდის, სახელად ფუყა. ეს სახელი იმიტომ ქვია, რომ სულ გაფუყული დადის. ფუყა ძაღლივი თავია, მაგრამ ინდაურივით ინდაური. შინაურს და გარეულს ვერ არჩევს. მეზობლები ფუყაშიშით ეზოში ვეღარ შემოდიან. ახლა ჩვენი მერცხლების ამბავი. შემოდგომაზე არე-მარე რომ დანაღვლიანდება და ქვას გვერდი გაუცირდება, ჩვენი მერცხლები სხვა მერცხლებივით უცხო მხარეს მიფრინავენ. ბუდეებს ჩვენ გვეტოვებენ საპატრონოდ. მერცხლის ბუდეს ხელი არ უნდა ახლო, თორემ მერცხლის კვერცხივით დაიჭორფლები, თანაც მერცხლები სხვასთან გადასახლებიან. უმერცხლებოდ კი ძალიან მოსაწყენი იქნება ცხოვრება. კუდა ძალიან ზარმაცი კატაა. ჩხუბში კუდი წააკვნიტეს და ხელი აქვს ჩაქნეული. თაგვები კატად არ აგდებენ. ერთხელ დაიჭირა პატარა თაგვი. იმდენია თამაშა, სანამ არ გაიქცა. უნდა გენახათ როგორ დაიმორცხვა. არ იცოდა თვალების სად წაეღო. ბუქა წყემსებმა გაგვიცვალეს დაფში. ბუქა ძაღლივით ერთგული ძაღლია. რაც უნდა აწყენინო, მაინც სიყვარულით სავსე თვალებით გიყურებს. ჩვენიანი თუ ხარ მორჩა, არასოდეს გაწყენინებს. უცხოს კი გამოუჩენს ხოლმე კბილებს. წოლა ჩვენი უგერგილო ქლიავის ქვეშ უყარს. ასე ვცხოვრობ სოფლის ბოლოში. სოფლის ბოლოში ალბათ იმიტომ ცხოვრობენ, რომ სოფელი ლამაზად დაბოლოვდეს. ლეილა ბეროშვილი.